ციხეებში არსებული მდგომარეობა ბოლო წლებში აქტუალობას არ კარგავს, რადგან დღემდებებს აღელვებს ეს საკითხი. ამ გადასახედიდან ალბათ კიდევ უფრო საინტერესო იქნება ახლახან ერთ-ერთ უცხოურ ინტერნეტ საიტზე გამოქვეყნებული ყველა საშინელი ციხეების რეიტინგისთვის თვალის გადავლება. დავიწყოთ ხომ ასე? პირველ ადგილზეა დიარბაკირის ციხე. ციხე ქალაქ დიარბაკირში, თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთით, 1980 წელს ააშენეს. მას მერე ამ ქვეყნის მრავალი სასტიკი დამნაშავე მიუღია. ეს ციხე ცნობილია არა მხოლოდ იმის რომ პატიმრებს ფიზიკურად აწამებენ, არამედ ისინი ფსიქიკური ზეწოლის ქვეშაც ყავთ. ციხე ორ სექციად არის დაყოფილი. ერთში 744 პატიმარია მოთავსებული, მეორეში 688 პატიმარი, თუმცა ამ ეტაპზე ორივე სექცია გადავსებულია. მეორე ადგილზე გახლავთ სებანეტა. სებანეტა ვენესუელაში მდებარეობს და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ციხეა. ის ერთ-ერთი უსასტიკესი გამოსასწორებელი დაწესებულებაა სამხრეთ ამერიკაში. ამიტომაც არის რომ პატიმრები როგორც კი ხვდებიან, მაშინვე ცდილობენ თმის დატოვებას ან თვითმკვლელობას. ციხეში ყოველსათობით გადამდები დაავადება. პატიმრებს კი არავინ აქცევს ყურადღებას, გარდა ამისა ციხეში თვითონ პატიმრების ჩადიან მრავალ ძალადობას. მესამე ადგილზე გახლავთ ციხე ADX Florence. ეს ციხე ამერიკაში მდებარეობს ჩიკაგოს შტატში, ჩიკაგოს ახლოს და საშიში დამნაშავეებისთვის არის განკუთვნილი. უფრო მაპატიეთ, კოლორადოში მდებარე ციხეში ამჟამად 429 პატიმარია და ამ დაწესებულება შეუძლია დაიკვეხოს ქვეყანაში უსაფრთხოების ყველაზე მაღალი დონით. ბევრ პატიმარს უსწია თვითმკვლელობა, რადგან ყველასაგან არიან იზოლირებულნი, მათ შორის სხვა პატიმრებისა და მცველებისგანაც კი. ამ ციხის არაოფიციალური სახელწოდება მთიანი ალკატრასია და ის 1994 წლიდან მოქმედებს. მეოთხე ადგილას გახლავთ ტადმარის ციხე. ტადმარის ციხე სირიის ქალაქ ტადმარში მდებარეობს, დამასკოდან 200 კილომეტრში. თავდაპირველად სამხედრო დამნაშავეებისთვის იყო განკუთვნილი, თუმცა 1980-იანი წლებიდან ყველა სახის პატიმარს ავთავსებენ. 1980 წელს სირიის მაშინდელმა პრეზიდენტმა ჰაფეზ ალ-ასადმა გასაბზანება ციხის ყველა მაშინდელი პატიმარი დაეხვრიტათ. იმ დროისთვის ტადმარში 2400 პატიმარი იყო. 2001 წელს ციხე დახურეს, თუმცა 2011 წლიდან კვლავ ფუნქციონირებს. მეხუთე ადგილას გახლავთ ციხე კარანდირუ. კარანდირუ ბრაზილიის ქალაქ სან-პაულოში მდებარეობს და 1920 წელს გაიხსნა. 92 წელს კარანდირუში მასშტაბური ბუნტი მოხდა, რომლის დროსაც 111 დამნაშავე მოკლეს სამართალდამცველებმა. კიდევ ერთი პრობლემა, რის გამოც მოგვიანებით ციხე საბოლოოდ დახურეს, იყო შიცის ეპიდემია. იმ დროს ციხეში 8000 ადამიანი იმყოფებოდა, რის შედეგადაც 5000 გარდაიცვალა. მეექვსე ადგილზე გახლავთ ბანაკი 22. ეს ციხე ჩრდილოეთ კორეაში მდებარეობს და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე საშინელია. სრულიად იზოლირებულია გარესამყაროსგან. როგორც წესი, პატიმრები და ხშირად მათი ოჯახის წევრები ამ კედლებში სამუდამო პატიმრობისთვის არიან განწირულნი. ამჟამად იქ 5000 ადამიანია დაპატიმრებული. მე7 ადგილზე გახლავთ ბანგ გვანგი. ცენტრალური ციხე ბანგ ვანგი ტაილანდში მდებარეობს. გამოსასწორებელი დაწესებულება, რომელიც მამაკაცებისთვის არის განკუთვნილი, შორეული აღმოსავლეთის ყველაზე სასტიკ ციხედ მიიჩნევა. ძირითადად იმის გამო, რომ საკანები გადავსებულია და მცველების საშინელ სისასტიკეს ავლენენ. მეორე ადგილას გახლავთ ციხე ელ როდეო. ციხე ელ როდეო ვენესუელაში მდებარეობს, ქალაქ გუატირში. ქვეყნის ყველაზე სასტიკი იზოლატორია. ამჟამად იქ სასჯელს 50000-მდე პატიმარი გიხდის. 2011 წელს ციხეში სასტიკი ომი გაჩაღდა ორ დაჯგუფებას შორის. სახელმწიფო შეიარაღებული ძალების შარევა გახდა საჭირო, რომ პატიმრებს შორის გამართული ორთაბრძოლები შეეწყვიტა. თუ პატიმარს გაუმართლა და ოდესმე დატოვა ეს ციხე, უკან დაბრუნება არასოდეს მოუნდება. და მე9 ადგილას გახლავთ ციხე გიტამარა. ეს ციხე რუანდაშია და მასაც უსასტიკესი დაწესებულების სახელი აქვს. აქ იმდენად საშინელი პიროვნებებია, რომ ზოგიერთი პატიმარი კანიბალიზმსაც კი მიმართავს, რათა ცოცხლად გადარჩეს. ბევრი პატიმარი უწოდებს მას ჯოჯოხეთს დედამიწაზე. და თავდაპირველად ციხე 400 პატიმრისთვის ააშენეს, თუმცა 1980-იანი წლების შემდეგ ამ ტერიტორიაზე რატომღაც 7000-მდე პატიმარი ყავს დატოვებული. და მე10 ადგილას გახლავთ ციხე კუნძული რიკერსი. ნიუ-იორკში მდებარე ციხე კუნძული რიკერსი ამერიკის ყველაზე საშიში დამნაშავეებისთვის არის განკუთვნილი. ის ქუინსისა და ბრონქსის რაიონებს შორის მდებარეობს. მისი სახელი აქვს განთქმული მასში მომუშავე მცველების განსაკუთრებული სისასტიკით.